მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. Მინდა გითხრათ, რომ სალვადორ დალის ტარო არის საკმაოდ ისეთი მაგიური ტარო. Მასში იმდენი რამე აღმოვაჩინე ისეთი ნიუანსები, რომ გაკვირვებული ვარ, ყოველ გაშლაზე სულ ახალ-ახალ რაღაცებს ვიგებ, ახალ-ახალ ნიშნებს ვამჩნევ. Ასე რომ ძალიან სერიოზული ტაროა ეს დასტა, მინდა გითხრათ, და დღეს აი ამ თემასთან დაკავშირებით სწორედ აი ეს დასტა მინდა რომ გამოვიყენო და ჩვენ ვისაუბრებთ რაზე. ეხლავე გეტყვით. Გაკეთებული გაქვთ თუ არა მისგან მაგია, ანუ ხართ თუ არა მისი მხრიდან მაგიის ზეგავლენის ქვეშ. Აბა ნახოთ, შევეკითხოთ ხო? შევეკითხოთ ტაროს და ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და შევხედოთ. Შვიდ პოზიციად, შვიდი შეკითხვა იქნება დასმული. შვიდი შეკითხვა. Პირველი შეკითხვა. Მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Ой, აქ დამავიწყდა ეს შეკითხვა. ერთი შეკითხვა უნდა ჩავამატო ერთი წამით. Ესე იგი დავამატე ესეთი შეკითხვა. Მისი დაინტერესება ჯადოებით და მაგიით. Ხო, შევხედოთ ახლა. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ მამაკაცებიც ისევე არიან დაინტერესებული მაგიით, ჯადოებით. Როგორც ქალბატონები. Მამაკაცებსაც აინტერესებთ ტარო, კითხაობა, მათაც აქვთ ეს პრობლემა, პირადული საკითხების პრობლემები აქვთ მათაც. ისევე როგორც ქალბატონებს. Მოდით, აბა შევეკითხოთ ერთი. Მე საუბარი მაქვს ეხლა ამ ეტაპზე თქვენს ურთიერთობაზე, კონკრეტულ პიროვნებასთან. Ხართ თუ არა აი ამ მამაკაცის მხრიდან მაგიური ზეგავლენის ქვეშ თქვენ. მაგიური ზეგავლენის ქვეშ. თვითონ არაფერს არ გააკეთებდა, ის უნდა მისულიყო ჩხიბართან და აი იმას უნდა გაეკეთებინა თქვენთვის. Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ყველაფერს ტარო. როგორ ცდილობს თქვენს ხელში ჩაგდებას, რას ხედავს ტარო. როგორ ცდილობს კონკრეტული პიროვნება თქვენს ხელში ჩაგდებას. Პირველი, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. ინტერესი. მეორე, თქვენი გრძნობა მის მიმართ, თქვენი ინტერესი. მესამე, რა უშლის ხელს მას თქვენთან ურთიერთობაში. მეოთხე, მისი სურვილი იყოთ მასთან სულ. მეხუთე, მისი სურვილი იყოთ მასთან სანამ არ მობეზრდებით. მეექვსე, რამდენად გჯერათ მისი. მეექვსე, მეშვიდე, რა ურთიერთობა ეს. როგორ ხედავს სამყარო აი ამ ურთიერთობას, რა არის ეს რა ურთიერთობა. და მერვე, მისი დაინტერესება ჯადოებით და მაგიით. და რამდენად ხართ თქვენ აი მისი მხრიდან მაგიის ზეგავლენის ქვეშ. გაგიკეთოთ თუ არა მაგია, მოკლედ. პირველი, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Ну, а як ჩანს ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც შეპყრობილია ამ გრძნობებით, ნახეთ, აი, ყველაფერზე წავა, ოღონდ ეს თავის მიზანს მიაღწიოს, საერთოდ ზოგადად. ისეთი პიროვნება, ეს თქვენ იქნებით თუ რაც იქნება, მოკლედ. აი, რაღაცნაირად ამბიციური, ძალიან მიზანდასახული. აქვს საშუალება ფინანსების სახით, აქვს საშუალება და შეუძლია რომ გამოიყენოს ეს ფინანსები.
და სხვათა შორის ფინანსებს ხშირად მიმართავს ძალიან ისეთი ბნელი საქმეებისთვის. ნახეთ, მის ირგვლივ თითქმის სიბნელია. Აზრები, ბიოველი, დაბინძურებულია ნეგატიური რაღაც ისეთი ბნელი აზრებით. Შემდეგ, მეორე, თქვენი გრძნობა მის მიმართ, როგორ ხედავს და თქვენი გრძნობა მის მიმართ. Ai acțiuns, dar nici ești subtasulis calbatoni, tkven samartliani, tkven endobit ampirovne basta, aghi kvalt mas rogorc tkveni bedi, rogorc tkveni sabeto, rogorc tkveni meore nahevari. Ragatsnairat tkven gjerat misi, nahet gjerat tkven misi, bedi portuna amovida ak. Da, gjerat rom ძალიან ისეთ კარგ დროს გამოჩნდა და ძალიან სამართლიანი პიროვნებაა. Მოკლედ, გწამთ მისი. Ეს არის მეორე, მესამე, რა უშლის ხელს მას თქვენთან ურთიერთობაში? Რა უშლის ხელს მას თქვენთან ურთიერთობაში? Იცით რა არის, ზოგჯერ ვერ მალავს აი თავის სიმსუბუქეს, სიმჩატეს, ცოტა ეს გაღიზიანებთ. Იმიტომ რომ პრინციპში რაც არის, იმას ამშვენებს, მაგრამ აი თქვენ არ მოგწონთ ეს ცოტა მისი არასერიოზულობა და ცოტა ეჭვებს ბადებს, ცოტა კითხვის ნიშნებს ბადებს, არ მოგწონთ. სერიოზული ურთიერთობისთვის მამაკაცი ცოტა სხვანაირად იქცევა, ხო? Აბა შემდეგ შევხედოთ, ნუ ფლირტი, საჩუქრები ჩანს მისგან, რაღაც ძალიან ესე. Და ძალიან ისეთი ერთი სული აქვს, აი ერთი სული აქვს, რომ ჯერ ერთი შეიძლება ჰქონდათ კიდევაც ინტიმი. Მაგრამ აი არ გიშვებთ ხელიდან, გესმით? Აი უნდა რომ კიდევ იყოთ მასთან. Იცით, ეს პიროვნება არ არის თავისუფალი. Აბა მოდით შევეკითხოთ. შევეკითხოთ მის ცხოვრებაში სხვა ქალი თუ არის. მის ცხოვრებაში სხვა ქალი თუ არის. Იცით, აქ ჩანს სხვა ქალი არ არის, მაგრამ ფინანსურად ძლიერი მამაკაცი ჩანს და შემდგარი, ნუ აი ესეთი შემდგარი პიროვნება. Ai asakis miuhedavat, mai ți araseriozulat ikseva, magisit kmamindara. Es mesame. Meotre, misi survili iot mastan sul. Meotre sadare. Ki. Ki, unda. Surs, romtkven iot mastan sul. Surs, namdilat, nahet. Atianis monetebi chans. Dai harjeba, quella nairata, unda, stkven iot mastan ertat. Მეხუთე, მისი სურვილი იყოთ მასთან სანამ არ მობეზრდებით. Ну, ეს შეკითხვაც შევიტანე. Ვნახოთ, მისი სურვილი იყოთ მასთან სანამ არ მობეზრდებით. Ара, მასეთი რამე არ მოხდება. თქვენ თუ მისგან წახვალთ, შეიძლება რამე დაემართოს ამ პიროვნებას. Ნახეთ, მისი დარდი ჩანს, შეხედეთ. Მისი დარდი, უკან შეხედეთ ფონზე. Ხედავთ მამაკაცის სილუეტი. Აი ნახეთ ეს სილუეტი, ამ სილუეტს მე ვერ ვხედავდი. Და უცბად თვალი მოუკარი სარგეში. Და სარგეში დავინახე. Და როგორც მე წავიკითხე სალვადორ დალი ხატავდა ასეთნაირად. Სარგეში იყურებოდა და ისე ხატავდა. Ну საოცარი დასტა. Მეხუთე, მეექვსე. Მისი გჯერათ როგორ ხედავს ამას ტარო? Აბა ვნახოთ, მისი გწამთ და გჯერათ. Შევხედოთ. Მისი გწამთ და სხვათა შორის თქვენ ცოტა რაღაც გაფიქრებთ მისი ასეთი აღტკინება. Ნახეთ. მისი აღტკინება, იმიტომ რომ აი პირდაპირ თავთან არის დაკავშირებული ეს ნერვული ქსელები. აი როგორ გითხრათ, მისი ემოციები, მისი ნერვები, მისი ფსიქიკა ცოტა რაღაც გაგვირვებთ და გაშინებთ ზოგჯერ. ამიტომ რომ იმდენად შეუფერებელი, მამაკაცისთვის შეუფერებელია აი ეს მისი რაღაცა ესეთი მისი საქციელი, მისი ნაბიჯები, ზოგჯერ ისეთ ნაბიჯებს დგავს. Შემდეგ მეშვიდე, რა ურთიერთობა ეს? Საერთოდ ზოგადად რა ურთიერთობა ეს, როგორ ხედავს ტარო? Რა ურთიერთობა ეს? Ეს არის
ძალიან ისეთი შეპარული ძალადობა შეიძლება ითქვას თქვენი ნების წინააღმდეგ. Იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება ახლა. Მას ყავხართ, ან რაღაცნაირად ამოჩემებული კი არათ, აი ჩაფიქრებული აქვს ესე რომ თქვენ იყოთ მისი მასთან. Მაგრამ აბა ვნახოთ თქვენი სურვილი, თქვენი სურვილი როგორია რომ იყოთ სულ მასთან. Თქვენი სურვილი არ არის რომ იყოთ სულ მასთან. Არ არის თქვენი სურვილი ეს. Თქვენი სურვილი არის რომ ერთი სული გაქვთ როდის გახვალთ მისგან, მისი ცხოვრებიდან. Ამ დროს ნახეთ რას მიმართავს ეს ადამიანი. Merve, მისი დაინტერესება ჯადოებით და მაგიით. Ამ დროს მიმართავს ეს პიროვნება. Შეხედეთ ამას. Ამას შეხედეთ უბრალოდ. ჯადოები, მაგია. Პიროვნება, ვისთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა, ის ცდილობს სადღაც ვიღაცა ჩხიბავთან მივიდეს და იყო კიდევაც არის ნამყოფი და თქვენ გიგეთებთ ჯადოს. Თქვენ ხართ მისი მაგის, მაგიური ზეგავლენის ქვეშ მოქცეული. აი ასეთი რამეებიც ხდება, როცა მამაკაცები ასე ვთქვათ, მაგიას უკეთებენ ქალბატონებს. ესეც ხდება. Მოკლედ ასეთი სიტუაცია ჩემო კარგებო, იყავით ფრთხილად, იყავით წინდახედულად, რომ არაფერი არ გამოგეპაროთ. Ასეთი სიტუაცია ამოვიდა. Ესე იგი ჩვენ ვისაუბრეთ, როგორ ცდილობს ის თქვენს ხელში ჩაგდებას. Რა ხედავს და რო გაოცდებით, ეს უნდა ნახოთ. მართლაც გაოცდებით. Ეს არის მართლაც სანახავი ამბავი. ვიღაცას ახლა ეს რეზონირდებოდა, ვიღაცას ენიშნებოდა, ვიღაცა დაფიქრდებოდა ამ სიტუაციაზე. Და მოახდენდა, ასე ვთქვათ, გადამოწმებას ამ ურთიერთობის და რაღაცების გადამოწმებას და უნდა გადამოწმდეს კიდევაც, იმიტომ რომ აი ასეთი რამეები ხდება. Ხდება ჩემო კარგებო ასეთი რამეები. Თუ ქალი უკეთებს მამაკაცს, მამაკაცი უკეთებს ქალბატონს, ჯადოებს, დიახ, ბატონო. Ხდება ეს ნამდვილად. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Როგორც ცდილობს კონკრეტული პიროვნება თქვენს ხელში ჩაგდებას, თქვენს შენარჩუნებას, რას ხედავს ტარო. აი ესეთი ასეთ თემაზე ჩავატარეთ დღეს ჩვენ ტარო საჯარო გაშლა. Დიდი მადლობა რომ იყურეთ, დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ და დააწკაპეთ მოწონებაზე. თითოეული თქვენი მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია პირველში თქვენთვის. იმიტომ რომ ეს უნდა მიიღოთ თქვენ როგორც გაფრთხილება. Რომ თქვენ როცა იქნებით გაფრთხილებული, ეს ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით შეიარაღებული, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. თქვენ შეიძლება ქონდეთ უკვე კითხვის ნიშნები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. მაგრამ ტარომ რომ დაამოწმა, უკვე დანამდვილებით ესეა. Და უკვე სხვანაირად იმოქმედებთ, სხვანაირად გადადგავთ ნაბიჯებს. Ან იქით, ან აქეთ, ან დარჩებით სიტუაციაში, ან გახვალთ ამ სიტუაციიდან. Თქვენ თითოეული მოწონება აუცილებელია ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის მომწოდებლის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვისაც, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577323. ვიმეორებ 599577323. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ისე მინდა გითხრათ, რომ ასეთ თემაზე არასოდეს არ გამიშლია და აი მე თვითონ გაუცებული ვარ. საიდან მომივიდა ეს თემა? მოკლედ ასე. 599577323 ეს არის ჩემი ნომერი. მომწერეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დროს, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. ონლაინში ვიდეოს არის საშუალებით. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი მომავალი ქონოდეთ. ღვთისმფარველობა თქვენ. მომავალ შაბათამდე.